მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ შემდეგ თემაზე: სიბრალულიდან სამართლიანობამდე, სოლიდარობა და წესრიგი. პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმით, რომ თანამედროვე სოციალური მედიის ეპოქაში ჩვენთვის არამხოლოდ ჩვენს გარშემო ყოფი ადამიანების ცხოვრება ხდება ხელმისაწვდომი, არამედ ინფორმაციის ნაკადში ხშირად ხვდებით ადამიანთა ტრაგედიის, ცხოვრებისეული ტრაგედიის შესახებ ინფორმაციასაც. მაგალითად, ქართველ მარტოხელა დედას, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე შვილს უვლის ყოველგვარი დახმარების გარეშე, ანაცვლებს ღაზაში შეიარაღებული კონფლიქტის დროს დაღუპული ბავშვის სურათი. პირველი რეაქცია, რა თქმა უნდა, ემოციური რეაქცია, რომელიც ჩვენ ამ დროს გვიჩნდება, არის სიბრალული და თანაგრძნობა, ხოლო უკვე რაციონალური განსჯის შედეგი ხშირად არის ხოლმე ალბათ უსამართლობის ვერდიქტი, ანუ დახასიათება ამ მდგომარეობის, როგორც უსამართლო, რეალობის აღწერა, როგორც უსამართლო. ამიტომაც ადამიანებს ხშირად გვიწევს ფიქრი და საუბარი სამართლიანობაზე. ალბათ კიდე უფრო იმიტომაც, რომ სამართლიანობა ხშირად მოკლებულია კონკრეტულ შინაარს. თუ რატომ არის სამართლიანობა კონკრეტულ შინაარს მოკლებული, ამაზე ახლა შეგვიძლია განვავრცოთ, თუ რა არის, ვთქვათ, სამართლიანობა. დასავლური ცივილიზაციის დასაწყისში პირველი დიდი მოაზროვნე, რომელიც სამართლიანობაზე მსჯელობდა, იყო არისტოტელე, რომელმაც სამართლიანობა მჭიდრო დაუკავშირა ერთის მხრივ კანონიერებას, ხოლო მეორეს მხრივ თანასწორობას. ანუ ის ამბობდა, რომ ყველაფერი, რაც კანონიერია, რაღაცნაირად სამართლიანიცა, ხოლო ყველაფერი, რაც სამართლიანია, ასევე არის თანასწორი. ანუ სამართლიანობა მისთვის იყო სრული სიქველე, ვთქვათ, თანასწორობასთან შედარებით, და ყველაფერი, რაც სამართლიანი იყო, შესაბამისად იყოს თანასწორი. ანუ ეს ორი კომპონენტი სამართლიანობის მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. თუმცა არისტოტელემ ძალიან კარგად ესმოდა, რომ კანონიერება, რომელიც მნიშვნელოვანი ნაწილია ამ შემთხვევაში სამართლიანობის, ეფუძნება რა უნივერსალურ ზოგად წესებს, ყოველთვის ვერ გამოგვადგებოდა კონკრეტულ სტანდარტად კონკრეტული მდგომარეობის შეფასებისათვის. ამის მაგალითი ჩვენ შეგვიძლია რავლად ნახოთ, თვითონ არისტოტელეს მიერ მოყვანილ მაგალითებს რომ არ დაუბრუნდეთ, თუ რატომ არის ეს ასე. მაგალითისთვის ქურდობა ისჯება ზოგადი კანონით, და ჩვენ ქურდად და კანონისთვის ქურდია ორივე ადამიანი, რომელიც იპარავს იმიტომ, რომ ჩიმშილი დაიკმაყოფილოს, და ადამიანიც, რომელიც იპარავს იმისთვის, რომ თქვათ, ნარკოტიკული საშუალება შეიძინოს. მაგრამ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ზოგადი კანონისთვის რთულია გაითვალისწინოს ყველა ის კონკრეტული გარემოება, რომლებიც ამ ადამიანთა ცხოვრებაში ხდება. მაგალითად, შეიცვლებოდა თუ არა ჩვენი წარმოდგენა და ჩვენი შეფასება იმ შემთხვევაში, თუ გავიგებდით, რომ ადამიანი, რომელიც თითქოს ერთი შეხედვით შიმშილისგან თავის დასაღწევად მოიპარა, უარს ამბობს შრომაზე და მისთვის მიუღებელია ზოგადად საკუთარი შრომით მოიპოვოს საკუთარი სარჩო. ასევე შეიცვლებოდა თუ არა, ვთქვათ, ჩვენი დამოკიდებულება მეორე განსჯა, მეორე ადამიანისა,
თუ გავიგებდით, რომ ამ ადამიანმა ამ ადამიანს ნარკოტიკი ჭირდება, იმიტომ რომ თქვა ძლიერი სიმსივნური ტკივილი სკან თავი დააღწიოს. ეს დილემა იმისა, რომ სამართლიანობა ჩვენ შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ მხოლოდ ზოგად წესებში, კანონის ზოგად წესებში, მაგრამ რომლის მოქმედებაც კონკრეტული ადამიანის ცხოვრებაზე ხშირად შეიძლება ჩვენთვის განუჭრეტელი იყოს და ხშირად შეიძლება მათი მოქმედება ამ ადამიანების მიმართ მათთვის არახელსაყრელ და ხშირად ტრაგიკულ შედეგებში აისახებოდეს, არის ის დილემა, რომელიც მუდმივად მოყვება სამართლიანობას, როგორც ზოგად იდეას. ეს იდეა მიიღო ასევე მემკვიდრეობით თანამედროვე ლიბერალურმა წესრიგმაც, რომელიც ეფუძნებოდა იმ დაშვებას, რომ თუ ადამიანებს კანონის წინაშე მივანიჭებდით თანასწორ უფლებებს და მიუცემდით მოქმედების თანაბარ შესაძლებლობებს, თანაბარ პირობებს, ამ შემთხვევაში ამ ადამიანების მოქმედება არამხოლოდ მათთვის იქნებოდა საკეთილდღეო, არამედ ყველასთვის ექნებოდა დადებითი ეფექტი. ანუ ერთი ადამიანის, ვთქვათ, წარმატება მაინც და მაინც მეორე ადამიანის წარუმატებლობაზე და უბედურებაზე არაისახებოდა. ამისი ძალზედ მარტივი მაგალითი შეგვიძლია ავიღოთ ნებისმიერი წარმატებული მეწარმე, რომელიც ასაქმებს, ვთქვათ, ათასობით ადამიანს, მისი ყოველი წარმატება, რომელიც მას საშუალებას აძლევს, რომ დამატებით დაასაქმოს ადამიანები, დამატებით მეტი ადამიანის კეთილდღეობაზე აისახება, ასევე გაუმჯობესოს, ვთქვათ, შრომის ანაზღაურება უკვე დასაქმებულებს და ასე შემდეგ. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანები აი ამ პირობებში თანასწორი უფლებების და თანასწორ პირობებში მოქმედების დროს ერთ თანასწორ შედეგებს მიიღებენ. რა თქმა უნდა, არა, აქ ცხადად ჩნდება, რომ ადამიანი, რომელიც ქირაობს, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ მაგალითში წარმატებული მეწარმე, მისი შემოსავალი იქნება გაცილებით დიდი. ანუ რაც უფრო წარმატებული იქნება ეს ადამიანი, მით უფრო გაიზრდება ზღვარი ამ შემთხვევაში მასა და მის მიერ დასაქმებულ ადამიანებს შორის. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თანასწორ შედეგებს შედეგობრივი თვალსაზრისით რეალობაში ვერ ვაღწევთ. რა არის ამის, ასე ვთქვათ, ყველაზე ძლავრი კრიტიკა? ყველაზე ძლავრი კრიტიკა არის მარქსისტული კრიტიკა, რომელიც გვეტყვის, რომ ამ შემთხვევაში ეს არის სისტემა ასე მოწყობილი, სადაც ერთი კლასი წარმატებულთა პირობითად ჩაგრავს მეორე, ვთქვათ, პირობითად ასევე წარუმატებელთა კლასს. როგორც ხედავთ, აქ მიზეს შედეგობრივი კავშირი საკმაოდ მარტივია. ანუ არსებობს მკაფიო სისტემური მიზეზი და არსებობს შედეგი. თუმცა თუ შევხედავთ მეორე მხრიდან, რეალობა ამ შემთხვევაში, სოციალური რეალობა კიდე უფრო რთულია. და რატომ გვაქვს ასეთი შედეგი? რა არის ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირები? და ეს მიზეზ-შედეგობრივი კავშირების ძიება ხშირად ვერაფერს ხელშესახებს ვერ გვაძლევს. რატომ? იმიტომ რომ სრული მიზეზ-შედეგობრივი კავშირები, რომ დავადგინოთ თითოეული ადამიანის წარმატების ან წარუმატებლობის, გვჭირდება ამ ადამიანის ცხოვრების შესახებ, მისი უნარების შესახებ, მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ სრული ყოვლისმომცველი ინფორმაცია. ეს ინფორმაცია ხშირად ჩვენთვის მიუწვდომელია, ისევე როგორც მიუწვდომელია ბევრი ადამიანისთვის, რომელიც მოქმედებს და რომელიც გადაწყვეტილებას იღებს. შესაბამისად, ჩვენ ვაწყდებით, რა თქმა უნდა, არათანაბარ შედეგებს. მაგრამ როდესაც ვცდილობთ ამ არათანაბარი შედეგების მიზეზ-შედეგობრივი კავშირი მოვიძიოთ, რა თქმა უნდა, ხშირად გვიჭირს ამის გაკეთება. და რამდენადაც რაციონალიზაცია ამ ყველაფრის ძნელია, აი აქ შემოდის სწორედ სიბრალული, ემოციური კომპონენტი, ანუ ეს ემოციური არქიტექტურა სამართლიანობისა, მეტწილად
თანამედროვეობაში არის სწორედ სიბრალულთან დაკავშირებული. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვებრალებიან ადამიანები, რომლებმაც წარმატებას ვერ მიაღწიეს, ძალიან ადვილია ადამიანთან სოლიდარობა, მითუმეტეს იმის გააზრება, რომ იგივე შეიძლებოდა შენი ხვედრი ყოფილიყო. Მაგრამ ამ შემთხვევაში სიბრალული არის ემოცია, რომელიც ინდივიდუალიზირებული ემოცია, ანუ ჩვენ არ შეიძლება გვებრალებოდეს ზოგადად რაღაც. Сибралурс ყოველთვის ყავს თავისი კონკრეტული ობიექტი, ყოველთვის არის დაკავშირებული კონკრეტულ გარემოებებთან, კონკრეტულ ცხოვრებისეულ გარემოებებთან. ამიტომაც ერთი სირთულე, რომელსაც აქ ვაწყდებით, არის სწორედ აი ამ სიბრალულის, რომელსაც ყოველთვის ყავს კონკრეტული ადრესატები, განზოგადება და მათი ჩამოყალიბება სამართლიანობის ზოგაწესებში. იგივე როგორც ყოთ შეუძლებელია ზოგადი კანონისთვის. დავახსენეთ აქ ყველაზე გავრცელებული სისხლის სამართლის კანონის მაგალითი, ხო? რომ გაითვალისწინოს აბსოლუტურად ყველა ინდივიდუალური გარემოება, ასევე არის რთული ნებისმიერი სხვა საკანონმდებლო წესისთვის და ინსტიტუტისთვის ამის გაკეთება. არამხოლოდ იმიტომ, რომ განზოგადება ზოგადად რთულია. რა თქმა უნდა, განზოგადება რთულია, არამედ კიდევ ერთხელ რომ გავამახვილოთ ყურადღება, რეალობად იმდენად რთულია, რომ მისი სრულყოფილად აღქმა, სრულყოფილად შესწავლა ჩვენთვის ხშირად შეუძლებელი, ანუ მის სრულყოფილი გააზრება და მის შედეგობრივი კავშირების სრულად დადგენა. და ხშირად მათ შორის, როდესაც ამ მიზეზშედეგობრივ კავშირებს ვაფასებთ ხოლმე, შემოდის, რა თქმა უნდა, ჩვენი სუბიექტური ღირებულებები და ჩვენი სუბიექტური აღქმა მათ შორის, თუ რა არის კარგი ცხოვრების წესი, ანუ ეს ეთიკური განზომილება ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ხო? მაგალითად, იგივე წინა მოყვანილ მაგალითში, ხო, ბევრისთვის მნიშვნელოვანი იქნება, მაგალითად, იგივე როდესაც იმ ადამიანზე ვსაუბრობდით, რომელიც იმისთვის იპარავს, რომ თქვათ, ნარკოტიკი იყიდოს, ხო? ანუ ვისთვისაც ეს ადამიანის პიროვნული თავისუფლების ნაწილია, რომ მათ შორის მოიხმარდეს ნარკოტიკს, შეიძლება სრულიად სხვაგვარი დასკვნა გააკეთოს იმ ადამიანისგან განსხვავებით, რომელსაც მიაჩნია, რომ ეს ცუდი, მიუღებელი ცხოვრების წესია. მოდი კიდევ ერთი მაგალითი მოვიყვანოთ ამ შემთხვევაში, ანუ წარმატებაზე ვსაუბრობდით. და არავისთვის დასამალი არ არის, რომ თანამედროვე საზოგადოებაში წარმატება ხშირად არის დაკავშირებული განათლებასთან, ინტელექტუალურ განვითარებასთან. ყოველ შემთხვევაში უფრო მეტი შანსია ამ შემთხვევაში ადამიანის მიერ წარმატების მიღწევისა და ავიღოთ ისეთი ადამიანი, რომელიც ნებაყოფილობით ამბობს უარს ამ შემთხვევაში განათლების მიღებაზე და მისდევს ფიზიკურ შრომას. რა თქმა უნდა, მისი წარმატებულობის ხარისხი იქნება ამ შემთხვევაში შედარებით განსხვავებული. ყოველ შემთხვევაში მისი შემოსავალი, თუ ამას ვთქვათ შემოსავლის კატეგორიით გავზომავთ, იქნება გაცილებით ნაკლები, ვიდრე ბევრი სხვის. არის თუ არა, ანუ ამ შემთხვევაში მარტივი გამოსავალი იმის თქმა, რომ ამ ადამიანმა მიიღო დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, მაგრამ ის არის სისტემის მსხვერპლი, რომელიც ვთქვათ წარმატებას უკავშირებს მხოლოდ ინტელექტუალურ განვითარებას და ფორმალურ განათლებას. უკეთესი იქნება ვთქვათ, თუ ამ ადამიანს ვაიძულებთ, რომ განათლება მიიღოს. თუ როგორ უნდა მოიქცეთ ასეთ შემთხვევაში, ხო? აქაც რა თქმა უნდა იჩენს ეს ადამიანთა სუბიექტური შეხედულებები იმაზე, თუ რა არის კარგი ცხოვრება, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ, თუ როგორ უნდა განვითარდეთ. აქედან გამომდინარე, ის რასაც სიბრალული უკავშირდება აი სამართლიანობის კონტექსტში და რეალობის სამართლიანად ან უსამართლოდ შეფასების კონტექსტში არის ის, რომ
სიბრალული ხშირად ჩვენი სიბრალული ხშირად გადაიზრდება ხოლმე ამ რეალობის ტოტალურ უარყოფაში, ანუ ჩვენ არ ვაკმაყოფილებს ის რეალობა, რომელიც არსებობს. ჩვენ ბოლომდე ვერ ვახტენთ ამ რეალობის სრულად რაციონალიზაციას, სრულად შესწავლას, მაგრამ არ გვაკმაყოფილებს ის. ვერც იმას ვახერხებთ, რომ ეს ყველა კონკრეტული ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი სიბრალული განზოგადება მოვახდინოთ ისე, რომ შემდგომ ყველა კონკრეტული შემთხვევის გამოსწორება შეუძლოთ ზოგად ინსტიტუტებით, მაგრამ ეს ძლიერი ენერგია, რომელსაც სიბრალული წარმოშობს, ხშირად გადაიზრდება ხოლმე სწორედ აი ამ რეალობის შეცვლის რევოლუციურ, ასე ვთქვათ, ენერგიაში მათ შორის და აქ მივდივართ სწორედ პოლიტიკურ მოქმედებამდე. იმიტომ რომ თანამედროვე ადამიანი იმისათვის, რომ შეცვალოს მის გარშემო არსებული საზოგადოებრივი რეალობა, მისი, ასე ვთქვათ, გზა არის ამ შემთხვევაში პოლიტიკური მოქმედება. ამით გადავდივართ ბოლო ნაწილზე, რითაც გარკვეულწილად თავს მოუყრით ყველა იმ სირთულეს, რომელსაც აქ ვაწყდებით პოლიტიკური მოქმედების ნაწილში. რითი გამოირჩევა თანამედროვე პოლიტიკური მოქმედება? აი, როგორც გერმანელი სოციოლოგი მაქს ვებერი იტყოდა, პოლიტიკური მოქმედების დამახასიათებელი არის იძულების გამოყენება და გამართლებული იძულების გამოყენება. ანუ ჩვენ პოლიტიკური მოქმედებისას ვიყენებთ იძულებას სახელმწიფო აპარატის მეშვეობით. და რამდენადაც ვიყენებთ იძულებას, ამბობს ვებერი, პოლიტიკური მოქმედებას ახასიათებს ერთი მნიშვნელოვანი თვისება. ეს არის არამხოლოდ, ვთქვათ, მოქმედების ხელოვნება, არამედ იმის გათვალისწინებაც, რომ პოლიტიკურ მოქმედებას ხშირად აქვს ეგრეთ წოდებული განუჭრეტელი, წინასწარ განუჭრეტელი შედეგები. ან შედეგები, რომელიც წინასწარ არ გვიფიქრია და არც გვინდა. მაგრამ ეს შედეგები მაინც დამდგარა. ანუ ამ კონტექსტში ვებერი ამბობს, რომ ხშირად არ არის გამორიცხული, რომ კარგი მიზნებით და კარგი იდეალებით შეიარაღებული ადამიანები პოლიტიკური მოქმედებით აღწევენ სრულიად საპირისპირო შედეგებს და ხშირად ცუდი მიზნებით მოქმედი ადამიანები აღწევენ კარგ შედეგებს, რომლის დადგომაც მათი განზრახვა არ ყოფილა. მაგრამ ეს არის პოლიტიკური მოქმედების, როგორც აი ამ სპეციფიკური მოქმედების, იძულების გამოყენებაზე დაფუძნებული მოქმედების ლოგიკა. ამიტომაც ამბობს ვებერი, რომ მათ შორის ჩვენი ემოციური რეაქციები, ჩვენი იდეალები, ჩვენი ღირებულებები, რომლებიც გვაქვს, მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ვიმოქმედოთ პოლიტიკურად, იმისთვის, მათ შორის, რომ მივაღწიოთ ცვლილებას ჩვენს გარემომცველ საზოგადოებრივ რეალობაში. მაგრამ აი სწორედ ამ განუჭრეტელი შედეგებიდან გამომდინარე, ჩვენ არასოდეს არ უნდა ვაფასებდეთ ჩვენს მოქმედებას მხოლოდ იმ იდეალებით, რომლის მიხედვითაც მოქმედებთ. ანუ იდეალების ეთიკას, მისი აზრით, უნდა ენაცვლებოდეს ხშირა, ანუ არ მხოლოდ უნდა ენაცვლებოდეს, უნდა ამ შემთხვევაში ავსებდეს პასუხისგებლობის ეთიკა. პასუხისგებლობის ეთიკა მოითხოვს პოლიტიკურად მოქმედი ადამიანისგან, რომ შეაფასოს არა მხოლოდ ის მიზნები და იდეალები, რომელსაც მისი მოქმედება ემსახურება, არამედ შეაფასოს შედეგებიც, რომელიც შეიძლება ამას მოყვეს. და მათ შორის შეეცადოს განჭვრიტოს ხშირად ისეთი ცუდი შედეგები, რომელიც მის სხვა მხრივ კარგი, ასე ვთქვათ, იდეებით ნამოძრავებ, კარგი იდეებით, ასე ვთქვათ, ნაკარნახევ მოქმედებას შეიძლება მოყვებოდეს. აი, როდესაც ჩვენ საუბრობთ სიბრალულზე, როგორც მობილიზაციის ძალაზე, ჩვენთვის ის ხშირად არის სტიმული ხოლმე უფრო იდეალების ეთიკისკენ, ასე ვთქვათ, ჩვენი წარმართვისა. ანუ სიბრალური ამ შემთხვევაში ჩვენ გვიბიძგებს უფრო იდეალების
ეთიკას მიუყვეთ და ნაკლებად გამოვიყენოთ ხოლმე პასუხისგებლობის ეთიკა. Და ამიტომაც ხშირად გვაქვს, ანუ გვაქვს ისეთი რეალობა, როგორიც გვაქვს დეფექტური რეალობა. Და მთავარი პრობლემა, რომელიც აქ უკვე აი რამდენიმე კუთხიდან გამოჩნდა, ეს არის უდმივი აცდენა იმას, რაც არსებობს იდეალურად, ან შეიძლება რაც იდეალურად გვინდა, და რისი მიღწევაც აქ და ახლა რეალურად პოლიტიკური მოქმედებით შესაძლებელია. აქვე უნდა დავამატო ბოლოსკენ ერთი მნიშვნელოვანი რამ. როდესაც ჩვენ სიბრალულის საფუძველზე ვიღებთ გადაწყვეტილებას, მის ინსტიტუციონალიზაციას ვცდილობთ, ანუ მის ინსტიტუტებად ქცევას ვცდილობთ, და ამის ნათელი მაგალითები არის, მაგალითად, ეგრეთ წოდებული სოციალური სამართლიანობის ან სოლიდარობის იდეები, რომლებიც იდეალურად, რა თქმა უნდა, ყველასთვის მისაღებ პრინციპებს საუბრობენ, რომ საზოგადოება უნდა თანაბრად ზრუნავდეს მის ყველა წევრზე. აი ამის ინსტიტუციონალიზაციის მიღმა არამხოლოდ ის პრობლემები იმალება, რომელიც ჩვენ აქამდე უკვე მიმოვიხილეთ, არამედ ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, ემოციური დანამატიც აქვს ამ საქმეს, რომ ხშირად ეს შეიძლება ტოვებდეს ადამიანებს, ნაკლებად წარუმატებელ ადამიანებს, შეიძლება ამ შემთხვევაში ინსტიტუციონალიზებული სიბრალული ტოვებდეს წარმატებული ადამიანების იმედად და ამ ადამიანებს უბიძგებდეს იმისკენ, რომ ხელი აიღონ მათ შორის დამოუკიდებელ მოქმედებაზე საკუთარი ცხოვრების გასაუმჯობესებლად. ეს ყველაზე კარგად ესმოდა თანამედროვე თანასწორობის არქ ფილოსოფოს ფრანგ ჟან-ჟაკ რუსოს, რომელმაც პერსონალური გამოცდილებიდან იცოდა, პირადი ძალიან მწარე გამოცდილებიდან, რომელიც მას ჰქონდა მუდმივად სხვათა მოწყალების იმედად ყოფნისა, რომ სიბრალული არ იყო მყარი საფუძველი ინსტიტუტებისა, რომელიც ამ შემთხვევაში სამართლიანობის ზოგადი წესების განუხრელ შესრულებას მოითხოვს. და უფრო მეტიც, ანუ რუსოს ესმოდა, რომ შეიძლება ამან დამოკიდებულების, ადამიანების ხვებზე დამოკიდებულების ბორკილები კიდე უფრო რთული ასატანი გახადოს და ადამიანები მუდმივად სხვათა მოწყალებას მიაჯაჭოს, ბორკილები, რომლებიც რუსოსვი აზრით ხშირად უფრო რთულად მოსაშორებელია, ვიდრე სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ბორკილები. და იგივე რუსოზე საუბრისას მე ამას დავასრულებდი, ამ განხილვას რუსოზე საუბრისას მოყვანილი ერთი ციტატით, ანუ რუსოს შეხედულებების შეფასება ამერიკელი პოლიტიკური ფილოსოფოსის ჯუდიჩ კლარის მიერ. კლარი ასკვნის, რომ როდესაც რუსო მიხვდა, რომ მუდმივად იარსებებს განსხვავება საზოგადოებრივ ინსტიტუტებსა და სოციალურ რეალობას შორის, რომ ხშირად შეუძლებელია განვახორციელოთ სამართლიანი ინსტიტუტების იდეალი, მიხვდა ამ მდგომარეობის ტრაგედიასაც. ტრაგედია, რომელიც ასევე უკავშირდება იმას, რაც ჩვენ პოლიტიკური მოქმედების ლოგიკასთან დაკავშირებით ვთქვით. ტრაგედია მდგომარეობს იმაში, რომ ადამიანებს შეგვიძლია ბევრად უფრო უკეთესად წარმოვიდგინოთ სამყარო, იმაზე გაცილებით უკეთესად, ვიდრე ჩვენ ოდესმე შევძლებდით, რომ ის შეგვექნა. Thank you.